ხაზის რადიო. მოგესალმებით, საზოგადოებრივი რადიო განაგრძობს პირდაპირ ეთერში მუშაობას ტალღაზე FM 102.4. ეს არის პროექტი ხაზის რადიო. დღეს ორშაბათი დღე გახლავთ. დღეს თქვენი მასპინძელი სტუდიაში იქნება თამარ დადიანიძე. მე ეკა ვარ ტალახაძე და მაქსიმალურად მოგიწოდებ დღევანდელი გადაცემისკენ თქვენს ყურადღებას, იმდენად რამდენადაც როგორც წესი საერთოდაც საინტერესო საუბრები გამოგვდის ხოლმე, ზედმეტად სიამაყეში ნუ ჩამითვლით, მაგრამ ასია მით უფრო რომ წარმოგიდგენთ ჩვენ დღევანდელი გადაცემის თემას, წარმოგიდგენთ სტუმრებს, დარწმუნებული ვარ თქვენც გაგიჩნდებათ ჩვენთან გასაუბრების სურვილი, საამისოდ კი რა თქმა უნდა საშუალებები ბევრია. ბუნებრივია, ეს არის ტელეფონი ნომრებით 2491192 ან 2492992. გარდა ამისა, მინდა კიდევ ერთხელ მიგანიშნოთ, რომ თუკი ეწვევით საიტს რადიო 1.gr, მოისმენთ და ასევე იხილავთ ჩვენს დღევანდელ შეხვედრას. ასე რომ რამდენიმე წამში თამარ დადიანიძე თავად გეტყვით, თუ რას ვაპირებთ დღეს. ხაზის რადიო. ორშაბათი. მოგონებებად ქცეული სახეების, კათრს მიღმა და კულისებში დანახული ცხოვრება. ადამიანები, რომლებიც თეატრისა და კინოს ისტორიაში შევიდნენ. თეატრისა და კინოს პერსონალური ისტორიები. თამარ დადიანიძე. ხაზის რადიო. კაკდან ზანდა თქვენ გეკნებათ ეთერში საუბრის საშუალებას და ფერი. მანამდე წარმოადგინოთ ჩვენი ენერგიის საუბრს. საერთოდ ჩვენი პროექტი გათვლილია იმისთვის, რომ გავიხსენოთ ისეთი ადამიანები, ვინც თავის დროზე ქმნიდა ქართული თეატრისა და კინოს ისტორიას, მაგრამ რაღაც დროთა განმავლობაში მისი სახელი ჯეროვნად ვერ დააფასეს. არადა ეს ადამიანები მართლაც იმსახურებენ იმას, რომ ახალგაზრდობა არათუ იცოდნენ მისი არსებობა, არამედ მართლა შეიგრძნონ, შეისრულთონ და იამაყონ ამ ადამიანის სახელით. დღეს არჩილ ჩხარტიშვილზე, დიდ რეჟისორზე გვინდა ვისაუბროთ და ამისთვის მოვიწვიოთ მისი ოჯახის წევრი, რძალი, ქალბატონი ირინა ჩხარტიშვილი, ქალბატონი ზანდა იოსელიანი, რომელსაც ჰქონდა შემოქმედებითი შეხება მასთან და გავიხსენებთ ამ ადამიანს და ასევე ვთხოვთ ჩვენს მსმენელს, თუ გაუჩნდათ ჩვენთან შეხმიანების სურვილი, დაგვიკავშირდნენ და თუ ჰქონდათ ურთიერთობა ბატონ არჩილთან, გაიხსენონ მათი ურთიერთობის მომენტები. მით უფრო რომ ამ ქვეყანაში ძალიან ბევრია ისეთი ადგილი, სადაც ბატონ არჩილს მიესვლელებოდა და მასთან ბევრს მიეხაროდა ურთიერთობისათვის. ამიტომ ვიდრე ქალბატონ ირინას უშუალო ჩვენ დღევანდელი საუბრის თემას შევთავაზებდეთ, პირველ რიგში მინდა განსაკუთრებული მადლობა გადავუხადო და ერთგვარად განვეწყოთ კიდეც მასთან სასაუბროთ, იმიტომ რომ ეს გარემო, სადაც ახლა ჩვენ ვხედავთ და ერთმანეთს ვესაუბრებით, მისთვის ძალიან ძვირფასია და ახლობელია. ვგულისხმობ ზოგადად ამ შენობას და რა თქმა უნდა ვგულისხმობ საქართველოს რადიოს, ქალბატონ ირინა, სადაც თქვენ ბევრი დარწმუნებული ვარ ბედნიერი ნიშნით დღე გაგიტარებიათ. მადლობა. მე მინდა არჩილზე დავიწყო ხო საუბრი? მოდი ჯერ ამ გარემოს შევეხმიათ, ქალბატონ ირინა. ის წლები გავიხსენოთ, როდესაც აქ მუშაობდით. იცით რა, სწორედ ჩემ მამამთილთან, არჩილ ჩხარტიშვილთან არის დაკავშირებული ეს. 75 წელს მე წარმატებით დავამთავრე კონსერვატორია მუსიკისმცოდნეობის დიპლომით, მუსიკისმცოდნის უბრალოდ, და არჩილმა მითხრა, იცი რა, მინდა მე მაინც შენ კარგი შესახედავი გოგო ხარ და მინდა გაგიყვანო ეკრანმა რო გნახოს, ესე იგი ეს და პედაგოგობას ყოველთვის მოასწრებ, როცა დაბერდები იყავი პედაგოგი ჯერჯერობით. მომკიდა ხელი და მომიყვა და ტელევიზიაში, სხვათა შორის კარლო გარდაფხაძე იყო მაშინ თავმჯდომარე.
ხო და კარლოს უთხა რომ აი მიმიხედი ამ გოგოსო და მიმიყვანის მუსიკალურ რედაქციაში. სამწუხაროდ მე რუსულენოვანი ვარ და ამიტომ ედნარ გიორგობიანმა, რომელმაც დამავალა მუსიკალური გადაცემის საყვანა, კი მოვამზადე კარგად გადაცემა და მე ვიყავი ავტორი, მაგრამ აი საუბრის დროს, როდესაც გავედი, კი ჩანაწერი იყო გადაცემის, მაგრამ დაიტანჯა ხალხი, იმიტომ სულ რუსულ სიტყვებს ურთავდი, ფიქრობდი როგორ ავაგო წინა დადება. ერთ სიტყვით ვიღაცამ დარეკა ედნართან და უთხა, არა ლამაზი გოგოა, მაგრამ ლაპარაკი ასწავლედო და მერე გამოეყვანა. თუ ასეთი იყო დასკვნა. მე ძალიან ვერიდებოდი გადაცემების წაყვანას, მე თვითონ ეკრანზე გამოჩენას. იცით რა, თემა ვიცოდი, მაგრამ სიტყვების მარაგი ქართული, რომელიც აი უნდა იცურაო, როგორც თევზი წყალში ისე უნდა იყოს. მე არა მაქვს, ეხაც არა მაქვს. ხო და აი მე მინდა ვთქვა, რომ მე უფრო მოგრძალებულად ვმუშაობდი, გადავედი სამეცნიერო რედაქციაში, იქ ვაკეთებდი გადაცემის ტექსტებს. და აი მხოლოდ თქვენი კოლეგა ნინო ჟღენტი ხშირად მეპატიჟებოდა, გადაცემა ჰქონდა ესეთი რგვალი მაგი და ჰოპლა ჩვენ ცოცხლობთ, იყო ესეთი გადაცემა, უბრალოდ ტოკ-შოუ ალბათ ესე შეიძლება იყოს. ნუ ჩემი მონაწილეობა იყო ყოველთვის სასაცილო, იმიტომ რომ ძალიან აი ესეთი რუსეთში გაზრდილი და ძალიან გულწრფელი მიდგომა მაქვს ყველაფრის მიმართ. მე ეხანდელი რუსეთი არა, წინათ როცა კარგი რუსეთი იყო. ხო და აი მახსოვს სულ ყოველას ეცინებოდა ხოლმე ჩემ გამოსვლებზე. აი ეს მინდა ვთქვა, რომ ეს შენობაც მიყვარს, ხალხიც მიყვარს, ვისაც არ ვიცნობ, ვისაც ვიცნობ. და რაღაცნაირად ისეთია, რაღაც აურა აქვს ამას, მშობლიურია. მადლობელი ვარ თქვენი, რომ მე დღეს მომეც საშუალება, რომ მიკროფონთან ვიჯდე. მადლობა. სხვაგვარად არ შეიძლებოდა თამარ ჩვენს მსმენელს შევახსენოთ, რომ საიუბილეო წელია დღეს, ბატონი წელს, ბატონი არჩილ. 19 იანვარს 100 წლის შესრულდებოდა. 100 წლის. 19 იანვარს. გაგიკვირდა თქო ქავტონზა და რა სწრაფად გადის დრო? რა გამიკვირდა? მე ვარ 77. რასაც ვერ ვიტყვით თქვენ რომ შემოგხედავთ ადამიანი, ხო? ქავტონ ირინა, მოდით მაშინ თავიდან გამოვყვეთ იმ მეხსიერებიდან, რაც თქვენს მეხსიერებას შემორჩა არჩილ ჩხარტიშვილის ბიოგრაფიული მონაცემებიდან. ბუნებრივია, ჩვენ გვექნება საშუალება გადაცემის მსვლელობისას მისი ცხოვრების საეტაპო თარიღებზე ვესაუბროთ მსმენელს, მაგრამ თქვენ როგორც ოჯახის წევრს, როგორ შემოდის თქვენს ცნობიერებაში არჩილ ჩხარტიშვილი, როგორც შემოქმედი თუ როგორც ოჯახის წევრი პირველ რიგში? იცი, წარმოიდგინეთ უფრო როგორც შემოქმედი, იმიტომ რომ არჩილი ან სპექტალს დგავდა, ან სამთავრობო კონცერტებს აკეთებდა და ღონისძიებებს, ან სანადიროდ იყო წასული რეზო ლაღიძესთან ერთად. ამიტომ ესე იგი ძალიან ძნელი იყო არჩილის დაჭერა. და აი ესეთი შემილია ვთქვა, რომ ჯერ ერთი იყო საოცარი პატრიოტი საქართველოსი. მიუხედავად იმისა, რომ აი საერთოდ ძალიან უყვარდა ბერძნული კულტურა, რუსული კულტურა ზოგადად და ცდილობდა, რომ საერთოდ კოსმიური პიროვნება იყო, არ იყო ესეთი ვიწრო ჩაკეტილი, მაგრამ იმდენად ქართველი იყო, ჰქონდა არაჩვეულებრივი კოლექცია, აგროვებდა შოთა რუსთაველის ვეფხისტყაოსანის ყველა გამოცემა ჰქონდა. აი რა რედაქტირება რაც იყო, ჩვენ ერთი დიდი კარადა გვაქვს სახლში, სადაც მხოლოდ ვეფხისტყაოსანია სხვადასხვა წლებში გამოსული. შემდეგ მინდა ვთქვა, რომ ძალიან უყვარდა საერთოდ კავკასია. აი მაგალითად გროზნოში თეატრი არჩილმა ჩაუყარა საფუძველი. ის მეგობრობდა ძალიან დაღესტნელებთან. აი მაგალითად შემიძლია ვთქვა, რომ რასულ გამზატოვი პოეტი, ის ჩამოდიოდა არჩილი მიდიოდა, ეს ავარული კულტურა, ჩვენ ქონდა ჭურჭელი სახში და ეხლაც გვაქვს, რომელიც ნუ არჩილს ჩუქნიდნენ ერთი სიტყვი და ვინაიდან მონადირე იყო, ამას მოღვებოდა კიდე თოფები, ნაბდები, დადიოდა ხოლმე ქუჩაში კახური ქუდით. სერგო მისი ქვისლი იყო, ზაქარია სერგო დადიოდა სვანურით და არჩილე ეუბნებოდა, ბიჭო რატო დადიხარ სვანურით, არჯობია რომ ერთად ვიაროთ კახურით, არა არა მე სვანური მინდა შენ. ესეთი რაღაცა იყო მომენტები. მაპატიეთა საიუბილეო საღამოზე აი ნაბდით და
ქუდით გამოვიდა და შვილიშვილი. ხო, ჩემი შვილი, ხო, ჩემი შვილი. არჩილ ჩხარტიშვილი, რომელიც ასევე ჩვენი კოლეგა იყო, მე კარგად მახსოვს ის წლები ჩვენ ერთად მუშაობდით მაშინ ალიონში, კარგად გემახსოვრებათ კაპიტანი ირინა. ხო, აი მოკლედ ძალიან გეტყვით, რამოდენიმე კიდე ესეთ მნიშვნელოვან საეტაპო. 61 წელია, ხრუშოვი უნდა ჩამოვიდეს და საქართველოში მომზადებული ეშელონები, რომ ქართველები გადაასახლონ. ჟავანაძის დაუძახი არჩილის, ვისა უთხრა არჩილ, აბა ეხა შენ ტვინი მჭირდება, უნდა გადავარჩინოთ საქართველო. ისე უნდა მივიღოთ ეს კაცი, რომ დაუბნელდეს თვალწინ. და მაშინ მახსოვს, ისე იგი მე რა მახსოვს, მე ეს უკვე ვიცი გადმოცემით ჩემი ოჯახის წევრებისგან. ეს იყო საშინელი განცდა, თურმე როცა რამოდენიმე ადამიანმა იცოდა, რომ ნამდვილად ასახლებენ ქართველებს. და ესე შენლონები უკვე სადღაც აქ სადგურისკენ იყო მცხეთასთან, იყო დამდგარი ბევრი გათვლილი მოსახლეობაზე, თბილისზე იყო ძირითადად ლაპარაკი. და ნუ არჩილმა მოიფიქრა, საერთოდ გეგმა აი ამ კონცერტების ღონისძიებების ყველაფრის და მაშინ მახსოვს, რომ გორში ამოვიდნენ უკვე ძალიან ლამაზად ჩაცმული სუხიშვილის და რამიშვილის მოცეკვავი გოგოები. აი ეს დიდი ესეთი ლანგარები ედო თხილით იმით და ნუ როგორ დახვდნენ იცი ხრუშოვს, რუსები იტყვიან, ნუ ნიპრასი ხალ ჯერ ეს ერთი არყით სულ გაბროებული, მერე ისეთი მიღება მთაწმინდაზე, ისეთი კონცერტები ერთმანეთზე მიყოლებული, მერე უთქვია ცოტა შეზარხოშებული იყო, მაგრამ მერე უთქვია ნეთ, ეტა ნაცია სავირშე იონიზატროგაც, აი რაღაც აუჩუღდა გული თუ რა არის, ვერ გავიგე, მაგრამ ეს მოხდეს. 71 წელს უკვე შევარნაძემ დაუძახა და უთხა, არჩილ გვიშველე, ბრეჟნევი ჩამოდის და ისია გამოყეყეჩებული, რომ ყველაფერს უნდა მოველოდოთ. და მაშინ მახსოვს, მაშინ სამთავრობო კონცერტი იყო ისე დონეზე გაკეთებული, რომ ყველა სახტად დარჩა და მერე უკვე ბევრი წლები რომ გავიდა, ბევრმა თქვა, რომ სამთავრობო კონცერტები და ზოგადად კონცერტების აგებულება არჩილ ჩხარტიშვილის დონეზე ვერავინ ვეღარ მივიდა. აი ეს შემიძლია სპექტაკლებში ჩანს, მასობრივი სცენები, მასობრივი სცენები განსაკუთრებით გამოსდიოდა. მახსოვს კიდევ ესეთი ეპიზოდი, რომ თბილისის 1500 წელი არჩილის გაკეთებულია, პირველი თბილისობა არჩილის გაკეთებულია, რუსთაველის ნაკვალევზე და რუსთაველის იუბილე არჩილის გაკეთებულია და ეს თეატრები გარშემო, სადაც ყველგან მოღვაწეობდა, ეს ნუ ძალიან ისე სქემატურად. და რაც ეხება თეატრს, ამ ყველაფერს ჰქონდა ძალიან დიდი ფესვები, კაპიტანი ირინა, უშუალოდ კოტე მარჯანიშვილთან ჰქონდა ურთიერთობა ბატონ არჩილ ჩხარტიშვილთან, როდესაც მოსწავლე იყო. დიახ, ერთი უნდა გაგაცინოთ ახლა უბრალოდ, ეს ჩემი თვისებაა ესეთი. აჩიკომ ჩხარტიშვილმა, ჩემმა შვილმა დაამთავრა ჟურნალისტიკის ფაკულტეტი ჟურნალისტ მერაბ ხაჩიძის ხელმძღვანელობით. ნუ მერაბმა რაღაცა დაავალა, იმან შეუსრულა, მაგრამ ეტყობა ერთხელ, ორჯერ, სამჯერ ისეთი ხარისხი არ იყო, როგორც მერაბის უნდოდა. და მერაბმა უთხრა, კაცო, არ აქ ცხვენიაო, შენო ხარო არჩილ ჩხარტიშვილი და ბაბუა შენის ისაო გენი არ გამოყვაო? და აჩიკომ უპასუხა, რომ კი, მაგრამ შენო არ გახსოვსო ისო, რომ ჩემი ბაბუის მასწავლებელი იყო კოტე მარჯანიშვილი და ჩემი მასწავლებელი შენა ხარო? შესაბამისი შედეგი მოვიდა. თუმცა ვერც საპირისპირო ისტორიას მოგიყვებით, კაპიტანი ირინა, რადგან თქვენ გვიბიძგეთ ახლა ცოტა ღიმილისკენ. ზუსტად ანალოგიური შემთხვევა ალიონში მახსენდება, გახსოვთ რუსთაველზე მოედანზე, სადაც ვარდების მოედანი იყო, ხო? აი ხე რომ დაირგა, ხე რომელიც იყო უკვე გაზრდილი და გაზაფხულია, ეს რაღაც ზამთრის პირზე მოხდა, გაზაფხულია და აჩიკოს იბარებს ჩვენი ხელმძღვანელი და ეუბნება, მოდი აჩიკო გამიკეთე სიუჟეტი, ხემ გამოისხა კვირტები, მოდი და ნუ გაკვირდებიო. და შესანიშნავად გაართვა არჩილ ჩხარტიშვილმა მაშინ ამ დავალებას თავი. კი ბატონო, ეს ცოტა ისეთი ლირიული გადახვევა ჩვენს ეთერში. ვართ ტალღაზე FM 102.4 საზოგადოებრივი რადიო პირდაპირ ეთერში, თქვენ ხაზის რადიოს უსმენთ. ძლიერ დაგვირეკოთ 249192 ან 249292 და ჩვენ თეატრის დიდ ისტორიას მივადექით, ხო თამარ? კი ბატონო, და გვინდა რომ ქალბატონი ზანდა შემოგვიშველოს
ხა თეატრის ისტორიის შექმნაში. ანუ თქვენი ურთიერთობა როგორ დაიწყდა, სად გადაიკვეთა თქვენი გზები? Сад шегнишнат ман და სად შენიშნეთ თქვენ? ბატონი არჩილ. ხოთაშორის აქვე მინდა გუშინ ტელეფონით ვესაუბრებოდით. ქალბატონი ზანდა მეუბნება, რომ აი უცეფო ძილიდან რომ გამომაფხიზლო და წამომაგდოლო გინდანო და მითხრა, ვკითხო ვინ არის ერთი ხუთეული ან სამეული ისეთი ადამიანი, რომელმაც გავენა მოახდინა შენზე და გამორჩეულად გიყვარს და გეძურფასებო, ერთ-ერთი არისო არჩილ ჩხარტიშვილი. ნამდვილად. ასე რომ ყურადღებით გისმენთ. ნამდვილად არის. გეძურფასი ამისთვის. ფერო მივედი თეატრში, რა თქმა უნდა, ბატონი არჩილი თავისი ღრმა ფესვებით უკვე თეატრში იყო და არ შემჩნევა, ნამდვილად არ შეიძლებოდა. აი თავისი ქონდა სიარულიც, დგომის მანერაც, რეპეტიციების გაძღოლის მანერაც ძალიან გამოირჩეოდა და ყველაფერს ჰქონდა იერი ვაშკაცური, აი კაცური, დარბაისლური და თფილი ამ დროს. თან გიზიდავდა, თან ამ ინსტაციას ვერ დაარღვევდი ვერავითა შემთხვევაში, თუმცა გამოგიტყდები და გეტყვით, რომ აი თავისთვის, აი თვითონ მოუნდა აი ესე რომ მოვენათლე. ზანდას მაგვირად მეძახთა ზანდუკ და რეპეტიციაზე აი ესეთი შეძახილი დემით მამხნევდა ხოლმე. ეხლა ეს არ მინდა გავშალო ეს თემა, იმიტომ რომ ამას კიდე თავისი გარკვეული დანიშნულება აქვს ამ დაძახებას. ხო და ცოტა ბიოგრაფია კი არა, პიროვნული მინდა ეხლა ვთქვა, რომ ხო გეუბნებით, გამორჩეული იყო თუ გინდ იმ დროს, როცა ძალიან სუყე იყო მარჯანიშვილის თეატრი თავისი მსახიობებით, თავისი რეჟისორებით, ირგვლივ საზოგადოებით, ყველა ერთიანდებოდა პრემიერაზე, ვის არ ნახავდი, მხატვრები, მწერლები, კომპოზიტორები და საზოგადო მოღვაწეები. ესე იგი, მარტო რამხელა პასუხისგებლობა იყო მით უმეტეს ახალგაზრდა მსახიობისა, რომელიც გადიხარ სცენაზე, შენ სცენაზე დგახარ და პარტერში არის მთელი ქართული საზოგადოების ნაღები და რაღაცის თქმა გიყვე. არა, დანებთან დაასრულეთ. და აი ზუსტად აი ამ ორომ ტრიალში შევედი, თუმცა ერთიც იყო დამახასიათებელი, არაჩვეულებრივი ჩვენი რეჟისორი კაკო თვალიშვილი მეტყოდა ხოლმე: გოგო, კიდე კუთხეში დგახარ? არ ვიდექი კუთხეში, ყველასთან ერთად ვიყავი, მაგრამ რანაირად შეიძლებოდა მე მინდა პატივი მივაგო ბატონ კაკოს, რომ ის იმდენად ნიჭიერი ადამიანი იყო და ადამიანური იყო, ის ძალიან ძალიან თვალიშვილი მოგეხსენებათ ხო, რომ გძნობდა მოგძალებას, ჩემსა შინაგან მოგძალებას. ეხლა ვამბობ მაგას და უკეთებ რეზიუმეს ჩემ იმას თუ არა. მაშინ ბოლომდე ვერ გძნობდი, კაცო, არ დგავარ კუთხეში და რატომ მეუბნება, რომ კუთხეში ვდგახარ? ჩემი დამოკიდებულებით არ შეიძლებოდა ბოლომდე ისინი გაძლებდნენ ამის საშუალებას, რომ შენ ყოფილიყავი ლაღი იქა, ეს ახალგაზრდობა, მარტო მე კი არა, ვინც მივედით, მაგრამ შენ თვითონ ჰქონდა ესეთი დამოკიდებულება და ხო გეუბნებით, გამორჩეულ და შესამჩნევი იყო ბატონი არჩილის ყველა მომენტი. საუბრის, რეპეტიციების, ხუმრობის, აი ყველაფერი, ყველაფერი ჰქონდა რაღაცა მაღალ დონეზე. აი ესეთი, რომელიც ეხლა ძალიან გვაკლია და ბევრჯერ მოვინატრებ ხოლმე ბატონ არჩილს, რეზო თაბუკაშვილს და მისთანებს. და მე თქვენს მიერ შექმნილ პორტრეტს კიდევ ერთ შტრიხში შევმატებდი, ქალბატონ ზანდა როგორც რადიოს თანამშრომელი, არაჩვეულებრივი ხმა, ტემბრი, განმეორებელი, ჩვენ გვექნება ამის საშუალება მსმენელსაც მოვასმენინეთ ჩემს. მეც დამაჩაცებული ხმა მაქვს, იმიტომ რომ იცით რომ რომ გავიგე რომ ბატონ არჩილზე იყო გადაცემა და თან მივიხედ, მოვიხედე და ეხლა მე ვჭირის უფლობ ჩვენ წასულებს, რატო აღარ არის ამ? ხო, ბევრი წავა. ხო, ბევრი აღარ არის და ამიტომ და მით უმეტეს ბატონ არჩილზე ყველაფერი ვიღონე რომ თქვენთან ვიყო, მაგრამ ბოდიშს ვიხდი ხმა ცოტა ესეთი დავაშკაცებული ხმა. და ქავტონა ირინა, ჩვენ შევთავაზოთ ახლა მსმენელს ჩანაწერი, რომელიც დაცულია საქართველოს რადიოს ოქროს ფონდში. არჩილ ჩხარტიშვილი საუბრობს მუსიკაზე, ეს თქვენთვის
თითქმის სახლია. იმიტომ რომ მას ისეთი ოჯახური ტრადიცია ჰქონდა, არ შეიძლება რომ მე მოგიყვებით ერთ ძალიან სასოციო ისტორიას არჩილ კერესელიძესთან დაგავ. შესანიშნავი ველით. მუსიკასთან ჩემი ურთიერთობა ჯერ კიდევ ჩვილ ბავშვობაში დაამყარა. გაიგვირდებათ, მაგრამ ფაქტია. ჩემი უფროსი და ამჟამად კონსერვატორიის პროფესორი მაშინ ჯერ თვითონ სწავლობდა მუსიკას, შემდეგ კი სხვას ასწავლიდა. ასე რომ ოჯახში სულ კლასიკურ მუსიკას ვისმენდი: ბეთჰოვენი, მოცარტი, ლისტი, ჩაიკოვსკი. თურმე ამაც ნაწარმოებებს სიამოვნებით ვისმენდი, ყოველ გამების დაკვრას ვერ ვიტანდი, მაშინე ტირილს ვიწყებდი. 5 წელს რომ გავხდი ჩემადამ მოინდომა ჩემთვის მუსიკა ესწავლებინა, მაგრამ მე სასტიკ უარზე დავდექი, ვერაფრით ვერ დამსვეს როიალთან. მუსიკის სიყვარულს ჩემი სიზარმაცე დაუპირისპირდა, რაც ბოლოს სანანებლად გამიხდა. რომ მოვიზარდე დილის სპექტაკლებზე დავყავდი ოპერის თეატრში, მაგრამ მთავარი განსაცდელი 13-14 წლის ასაკში მელოდა. სკოლის ერთ ამხანაგთან ერთად დავისწრე ოპერაში სიარული საღამო სპექტაკლებზე. ისე მოგვეწონა, დღე არ გავიდა და თეატრში არ ყოფილიყავით. ბილეთის ფული ყოველთვის არ აქონდა და რა საშუალებას არ მიმართავდით, რომ თეატრში შემძრალიყავით. რამდენჯერ გამოვგდივარ დადებულ კაპელდინერეს, მაგრამ ბოლოს მაინც შევსულარ და მესამე იარუსის ბოლო რიგიდან მოგისმენია ჩვენი საყვარელი მოღვაწეებისათვის: სალიფსკი, საბანეევა, ბოკოვა, ვანოსარაჯიშვილი, რაოდენი სიამოვნება მიმერია მასგან. ამას დაუმატეს სიმფონიური მუსიკის კონცერტები, რომლებიც ორშაფასობით იმართებოდა ოპერის თეატრში. და აი სახლში დაბრუნებულს მომდომებია თვითონ დამეკრა როიალზე ესაც ის არია და სარეთ მინანია. ჩემ ცხოვრებაზე რომ ეხლა დაეწყო ჩემთან მესაზრება, ჩემმა დამსხადია უარი მითხრა. გადავწყვიტე ჩემით შემესწავლა დაკვრა. ვიშევე სათანადო სახელმძღვანელოები და ორ კვირაში შევისწავლე სანოტო სისტემა. ვიყიდე ჩემი საყვარელი ოპერების კლავირები და ჩემი მოუხეშავი თითებით მაინც ვახერხებდი მოსმენილი მუსიკის მიმსგავსებას. ხან ჩემ ამხანაგთან ერთად 4 ხელში უკრავდით ხოლმე. ჩვენ დიდ სიამოვნებას ღებულობდით, რასაც ვერ ვიწყვი ჩვენს მსმენელებს. შემდეგ იწყება ჩემი პროფესიული დამოკიდებულება მუსიკასთან. დრამატულ თეატრში მუსიკას უდიდესი მნიშვნელობა აქვს. ბევრჯერ თქმულა, მაგრამ განმეორება არ გვაწყენს: მუსიკა გემოვნებას ანვითარებს, დიახ, ანვითარებს. ჰორიზონტს აფართოებს, დიახ. აკეთილ შობილებს, დიახ და დიახ, აკეთილ შობილებს. ერთი დიადისთვისება აქვს კიდევ მუსიკას, ინტერნაციონალურია, ყველასთვის გასაგები. მე პირადად ყოველგვარი მუსიკა მიყვარს, ყველა ჟანრის, ოღონდ კარგი უნდა იყოს მაღალი შემოქმედების ნაყოფი. და კიდევ ერთი: ამუძვირფასეს სამუნჯეს, დაუმატე ჩვენი ნატიფი, უნიკალური ქართული ხალხური მუსიკა და განძი მიემატება. დაეწაფეთ მას და თვითონ იგრძნობს მის ძალას. ხაზის რადიო. აქედან გამომდინარე, გალბატონო ირინა, რაც ახლა ჩვენ მოვისმინეთ, მე წარმომიდგენია, როგორი პროფესიული და სასიამოვნო გარემო იქნებოდა ოჯახში, როდესაც თქვენ და ბატონი არჩილი თუნდაც საუბრობდით, მხოლოდ საუბრობდით მუსიკაზე. მისი დაც ასევე მუსიკოსი იყო, პროფესორი იყო კონსერვატორი, საქართველოს სახალხო არტისტი თამარ ჩხარტიშვილი. ნუ ეს ისეთი პიროვნებაა, რომ ცალკე საუბრის თემა შეიძლება. მაგრამ მე მინდა გავიხსენო ერთი ეპიზოდი, რომელიც ორი ეპიზოდი. პირველი არის ის, როდესაც არჩილმა დადგა ოპერაში აბესალომ და ეთერი. და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ მიუხედავად აი უკვე კარგი ცოდნის მუსიკისა, ყველაფერი კოსტუმების მხრივ არ გამოუვიდა ეს რაღაცნაირად. აი ვიზუალური მხარე სპექტაკლისა არ იყო ძლიერი. თვითონ არჩილი ამ
ამბობდა, რომ აბესალომი ერთადერთი წარმოდგენა, რომელიც მე არ გამომივიდა, ესე სელჯუკების სამოსი თითქმის და ეს ძალიან გაღიზიანდა მაყურებელი, რომ ახლა ქართული ტრადიცია, ნუ არ ვიცი ეს რატო მოხდა, ეს სერიოზული არჩილისთვის ეს ჩავარდნა იყო და ნუ ისე სპექტაკლი კარგად იყო მიღებული, ცხადია, მაგრამ ის რაც მე მინდა ახლა მოუყვე დაკავშირებულია ბატონ არჩილ კერესელიძესთან, რომელიც ძალიან უყვარდა, გამორჩეულად უყვარდა ჩემ მამამთილს და ხშირად მის სპექტაკლებს აფორმებდა ის, მაგრამ იყო საოცრად ძარმაცი კაცი, აი არჩილ ჩიმაკაძე ძალიან ისეთი ორგანიზებული იყო და ყოველთვის დროზე ამ მუსიკას ქმნიდა გამომდინარე შინაარსიდან, მაგრამ კერესელიძე უიმეო, აი ოღონდ არ ემუშავა თეატრში და კინოში, თუმცა ძალიან დიდი წარმატება ხო იცით, წამყვანია რეზო ლაღიძის შემდეგ, ეგ წამყვანი ხო შეიძლება კერესელიძეს. დიახ, არა, ერთიც დავამთავრებ მე და მინდა ვთქვა, რომ მოკლედ სპექტაკლი უკვე მზად აქვს არჩილ ჩხარტიშვილს და კერესელიძე არ უკეთებს მუსიკას, ისე გაღიზიანდა და თქვა სახში, თქვა რომ მე მაგას ერთ ნომერს გაუკეთებო და ქონდა არაჩვეულებრივი პატარა გერმანიიდან ჩამოტანილი მაგნიტოფონი, რომელიც იქ ფილარმონიაში წაიღო და დადგა იქ ისე რაღაცნაირად ისე ჩაწერა ხდება, მოკლედ და არჩილ კერესელიძემ ეს ფაქტი არ იცის. ხო და ეხლა ჩხარტიშვილი ეკითხება, კაცო აჩიკო მითხარი ერთი შენ, აი ეხლა კომპოზიტორთა კავშირში რა ხალხია შეყრილი, ვინ არიან, აი რა აზრის ხარ მაგალითად მაჭავარიანზე? ნუ იმან რაღაც საშინელებები ილაპარაკა მაჭავარიანზე, მერე ეკითხება და ბალანჩივაძე სუნთლად გამოშტერდა, არა ნუ იმან მიამატა კიდე ესე ხატოვნა ძალიან და ასე დაახლოებით, აი წამყვანი ფიგურები ვინც იყო იმ პერიოდის კომპოზიტორები, ყველა ცუდა დაახასიათა და რო დაამთავრა ეს არჩილ კერესელიძემ, ჩხარტიშვილი ეკითხება, ეხლა ოისაო სპექტაკლის მუსიკას როდის მოიტანო და სუშე ნიეტო მინავ დახნავენია და არ შემიძლია და თან რუსულად ლაპარაკობდა ხშირად, კარგიო ეხლა მე შენ რაღაცა შაგირთაო და შენ დარწმუნებული იყავი რომ ერთ კვირაში მე მუსიკა მზად მექნება და ჩაურთო ეს ჩანაწერი, ის გადაფიზრდა, გამწვანდა, იმიტომ აი კოლეგების წინაშე როგორია ესა და მართლა ერთ კვირაში მუსიკა სპექტაკლისთვის იყო მზად. აი ძულა რაღაც ის დამატება გსურდათ, ქალბატონო ზანდა კერესელიძე, უხდება გვირგვინივით იქნება ეხლა ეს რატო კინოსტუდიის, ძველი კინოსტუდიის ესოში ვართ და გამოვიდა ბატონი არჩილი, როგორც ჩანს რომელიღაცა ფილმის მუსიკას, მუსიკით ბატონი არჩილი აფორმებდა და გამოვიდა და ცილინდრი ხო ქონდა, მოიხადა ესა და თქვა გენიოსი ვარ, ესე იგი რომ მოისმინა მოუხდა ეს ბატონი, ნამდვილად იყო, ნამდვილად იყო გენიოსი ვარ და რა თქმა უნდა მართლა კაი კომპოზიტორი ვარ, უნდა შემოვორთდეს და პროფესიული აზრი მოგვახსენოს ბატონმა ვასილ კიკნაძემ. მოგესალმებით ბატონო ვასილ. გამარჯობა. არჩილ ჩხარტიშვილზევ საუბრობთ იცით და გვინდა თქვენი მოსაზრებები გაგვიზიაროთ მის შემოქმედებასთან დაკავშირებით. ურთა. არჩილ ჩხარტიშვილს ძალიან ახლოს ვიცნობდი. წლების მანძილზე ერთობას მუშაობდი სტალინის თეატრშიც იყო. რაინდული ბუნების კაცი იყო. ამავე დროს ნამდვილი ღვთიალი ნადირობისა. ნადირობის გარეშე მას მართლა სიცოცხლე არ შეეძლო იტყვია და ხშირად რეპეტიციებს როცა დაამთავრებდა პირდაპირ სანადირო გარბოდა და ამის გამო ხანდახან ხოროდნენ მის წრეებში, რეისორები ეგობრები ეუბნეოდნენ, კიდა ზოგჯერ რეპეტიციებს გასწია და ოღონდ ნანადირები ხო ხდები გვაჭამეო, მაგრამ რეპეტიციები ძალიან მაღალ დონეზე ატარებდა. ეს იყო კაცი, რომელიც გაიზარდა შემოქმედებითად სანდრო ახმეტელის გვერდით. ახმეტელის ასისტენტი იყო, ძალიან ენდობოდა ახმეტელი. პირდაპირ გასაოცარია მის მიერ ჩაწერილი დღიურები ახმეტელის რეპეტიციებში. ეს უნიკალური მასალა, აი პირდაპირ ასეთი პუნქტუალობა, ასეთი ზუსტი ჩაწერა მიზანშენებისა, ეს ძალიან
რთული პროცესია, მაშინ სტენოგრამა არ იყო, არაფერი. ხელი წერდა თვითონ რასაც ხედავდა. გასაოცარი თვალი ჰქონდა. სადაც გმო რეჟისორის ყინვალი წარმოადგენელი იყო. ან შეისწავლა ახმეტელიდან შემდეგ მარჯანი 28-დან მარჯანიშვილთან ერთად მუშაობდა ქუთაისში. აი შეისწავლა სცენიური კომპოზიციების გზნობა, ესეთი ძალიან ლამაზი სპექტაკლები ჰქონდა და შეპოვლი მთლიანი, სადაც არტისტები თავს ბედნიერად გზნობდნენ. განსაკუთრებით დიდი როლი შეასრულა მან ანტიკური ტრაგედიის დამკვიდრებაში ქართულში. აი შემთხვევითი არ არის, რომ მისი უიტი ფოსფეტი, რომელიც ბათუმში დასგაზა იოსებ კოვალაძე თამაშობდა, დიდი ამერიკელი მწერალი სტეინბეგი, ჯონ სტეინბეგი დაესრო შემთხვევით იყო ჩამოსული საბჭოთა კავშირში. საბჭოთა კავშირმა საქართველოში გამოუშვა საჩვენებლად, თუ როგორი კულტურის რესპუბლიკაა. და ნუ ჩვენი სტომართ მოღვარეობა აღთვანებული იყო, აჭარაში მოგზაურა და დაესრო ოიდიპოს მეფის. მან ამერიკაში და შემდეგ პრავდაშიც გამოაქვეყნა თავისი შთაბეჭდილება და ვინც არ ხვდა ამერიკელ მწერალს, ვინ გაუშვებდა ისე თავისუფლად საშენოდ, ჩეკის ტილო არ გაღოლოდა. თავისთავად ეს ისეთი პერიოდი იყო, ისე კლასობრივი ზონის იმპერიალიზმი და საბჭოთა ქვეყანა. და ის შერდა, ვინც ახდა მალიუგენი იყო, რომ მე გახარებული ვიყავი როგორც საბჭოთა ადამიანი, რომ ამერიკელ დიდ მწერალს სადღაც ჩვენი ქვეყნის პროვინციაში, პატარა ქალაქში, ბათუმში ასე მოეწონა ოიდიპოს მეფე. და შემდეგ მედია დადგა მარჯანიშვილის თეატრში, ვერიკო ანჯაფარიძე გენიალურად თამაშობდა. ის კი არა ძალიან საინტერესო იყო ის ფაქტიც, რომ როდესაც დიდი ევროპელი მსახიობი ასპაზია პატრონასიუ ჩამოვიდა საქართველოში გასროლებზე, ვერიკომ და მან ერთად ითამაშეს მედია. ეს ძალიან მნიშვნელოვანი თეატრალური მოვლენა იყო. არჩილ ჩხარტიშვილი მთელი ცხოვრებით უმრავლესად ძირითადად მარჯანიშვილის თეატრში, მაგრამ ქუთაისის თეატრში მოღვაწეობდა, რუსეთის თეატრში ბებერი მეზურნეები დადგა სხვა სპექტაკლებით. ოპტიმისტური ტრაგედია, რომელიც შემდეგ დეკადაზე იყო წარღებული. მე აღვნიშნე, რომ ძალიან ენდობოდა სანდრო ახმეტელი და შემთხვევითი არ არის, რომ ახალგაზრდა რეჟისორი ახმეტელმა გაგზავნა ჩეჩენო ინგუშეთში გროზნოში თეატრის ხელმძღვანელად, სპექტაკლების დასაქმნელად და რუსთაველის თეატრის ერთგვარი კონსულტანტი, წარმომადგენელი იყო. ზოგადად ახმეტელი ხელმძღვანელობდა, მაგრამ მისი იდეების რეალიზაციას ახდენდა პრაქტიკულად. გავდა იქ ამზორი დადგა, ლამარა დადგა ჩეჩენო ინგუშეთ გროზნოში. ისე რომ კავკასიური იდეოლოგია, რომელიც ახმეტელს ჰქონდა, რომ კავკასიური სახელმწიფო უნდა შექმნილიყო და შემდეგ ეს მას ბრალდებად წაუყენეს, როცა დაიჭირეს 37 წელს. ცნობილია როგორ ტრაგიკულად დამთავრდა მისი ცხოვრება და ერთ-ერთი ბრალდება მისი კავკასიური იდეოლოგიას იყო, რომ მას სწამდა, რომ კავკასიური ხალხის ფსიქო, ეთნო, სამყარო არის სრულიად განსხვავებული რუსულისაგან და რუსეთისაგან. ამიტომ უნდა გაერთიანდეს კავკასია, როგორც ცალკე ფენომენი, სახელმწიფოებრივი მოვლენა, წარმონაქმნი, რადგან ძალიან ახლოს ვართ ერთმანეთთან. არჩილ ჩხარტიშვილი ამ იდეების ერთგვარ რეალიზაციაში პრაქტიკულად ეხმარებოდა, რადგან ჩეჩენო ინგუშეთში დიდი წარმატებით მოღვაწეობდა. ან 10 წელი შესრულდა მის დაბადებიდან და დიდი მადლობა რადიოს,
ერეკით გასბზანი. მადლობა თქვენ ბატონო ვასილ კიკნაძე, საუბრობდა პირდაპირ ეთერში უბრუნდებით ტალღაზე FM 102.4 და ქალბატონ ირინა. ბატონ ვასო მახსენა, რომ ანუ დადგა ტრაგედიები ბათუმის თეატრში და მარჯანიშვილის თეატრში და სხვაგანაც და ეს მოითხოვდა მისი ამ ადამიანისგან ძალიან დიდ პიროვნულ გამბედაობას, პრინციპულობას, იმიტომ რომ მაშინ ეს არ იყო აკრძალული იყო და საბჭოთა თეატრში არ შეიძლებოდა ზოგიერთი თემის წინ წამოწევა და მით უმეტეს მედიაზე, რომელმაც თავის შვილები დახოცა, ხო? და ამ თემას მართლა გვერდზულია და საბჭოთა მედიას დადგმის დროს ვიყავი უბრალოდ თეატრში და იმ ქოროს მონაწილე ვარ ერთ-ერთი. და 16 ქალიდან. ჩვენ კიდევ ერთი ძალიან საინტერესო ფოტო გვაქვს ქალბატონო ირინა სტუდიაში. მე მინდა ვთხოვოთ ჩვენს კოლეგებს ეკრანზე ვაჩვენოთ ეს და მინდა ამ ფოტოს ისტორია გითხრათ, იმიტომ რომ მასზე აღბეჭდილია ქალბატონი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი იყო იმ ერთ-ერთ საეტაპო პერიოდში. ასპასია პაპატანასიოსი ხომ არ არის? დიახ. იცით რა, სპექტაკლების შემდეგ მოდიოდა ჩვენთან, ვახშმობდა ჩვენთან სახლში. ისინი ერთმანეთში ფრანგულად ლაპარაკობდნენ, არჩილი და ასპასია. რა თქმა უნდა, ფრანგული ვინც არიცოდა, ჩვენ ესე პირდაღებულები, მაგრამ არჩილი პარალელურად გვითარგმნიდა. მახსოვს, აი რა კერძებს უმზადებდი. ჯერ ისეთი რო გამოდიოდა, იქ თავისი მომხარე ქალი იდგა, რომელიც ძველ პირსახოც, დიდ პირსახოც შემოახვევდა ხოლმე ისეთი ენერგიით. ეს პატარა ჩია ქალი ხდებოდა სცენაზე, როდესაც თავის მონოლოგებს ხო? კი ბატონო. აი ესე იგი, დარბას აზანზარებდა. ხო და მე გთხოვდა რომ ხორცი უნდა ყოფილიყო შემწვარი სისხლით, იმიტომ თქვა რომ აბსოლუტურად დაუძლურებული ვარო და მე ბევრი მსახიობი მინახია ახლა კინოფილმებში და სპექტაკლებში ყველაფერი, მაგრამ მე მსგავსი განცდა მსახიობის თამაშისგან ერთი მქონდა, აი რიხტერი რო უკრავდა რაღაც ახტაცებული ვიყავი და მეორე ეს ასპასია პაპატანასიო, ეს არ რაღაც აი ქავდან ზანდა ხო ისე ისეთი ენერგია გიული იყო და ისეთი ტემპერამენტიანი, ანუ სველ პირსახოცებს აფენდნენ, ხო? სპექტაკლის შემდეგ. სპექტაკლის. ჩვენ ერთი მსმენელი გველოდება ქალბატონო ირინა, მოვუსმინოთ და შემდეგ უკვე მსმენელსაც და მაყურებელსაც უნდა დავპირდე, რომ ჩვენ გავუშვებთ უკვე ტელევიზიის არქივიდან ფრაგმენტს, ჩანაწერს, სადაც თავად ბატონი არჩილი საუბრობს მსახიობზე. ალო, მოგესალმებით, ეთერში ბრძანდებით. გურიდა ჯემალდობურჯი მოგესალმებით. მოგესალმებით ბატონო ჯემალ. სერვისის მადლობა თქვენ და ჩემს სოფელში ჩხარტიშვილები არიან და მეზობელ სოფელში ჩხარტიშვილები არიან, ჯუმაჩი და ჩხარტი არის გალობელი ფრინველი და ეს ხალხი ძალიან დიდებული ხალხია, ჯიში და ჯილაგი და დიდი მადლობა რომ აიოსენ ეს დიდებული ხელოვანი და მე ვამაყობ რომ გურია მასეთი კარგი შვილი შობა და ესეთი ადაცემები შეაძლო ჩატარდეს, იმიტომ რომ ხალხს არ დავიწეს სახალგაზრდა ბავშვი მარიციან, ეს არჩილ ჩხარტიშვილი ასე დიდი ხელოვანი იყო და ყველაფერი უნდა გაკეთდეს და მონოგრაფია დაიწეროს მასზე და გადაცემები იყოს და უნდა აღიზარდოს სახალგაზრდა ჩხარტიშვილი. ამ მიზანს ემსახურება ჩვენი დღევანდელი შეხვედრაც და გაიხარეთ, მადლობა. ერთად მოусმინოთ ბატონო ჯემალ და ვუყუროთ კიდეც იმ ფრაგმენტს, რომელიც თამარმა ამოიტანა ასპასია პაპატანიუსთან ერთად შედან ისინი ჯულიეტა ვაშეხმაძეს მიყავს ეს გადაცემა და ნახოთ რა საუბრობს ბატონი არჩილი მასზე. ასპასია პაპატანასიო რომ ჩვენი დროის ერთ-ერთი უძლიერესი ტრაგედიის მსახიობი, ამას ჩემით მაღარ შედება. ეხლა როდესაც მე საშუალება მომეცა მას თამაშობისა, მინდა გავიზიაროთ რამოდენიმე შტაბეჭდილებ და იო ყოველისა გავაცებს როგორც ამ პატარა აგებულების ქალში ასეთი უზარმაზარი ენერგია და შინაგანი ძალა. საქმეში არის რომ ასპასია რეპეტიციას გადის ყოველთვის დიდი მთელი დატვირთი, სრული დატვირთი. გარდა იმისა რომ ის დაჯილდოებულია უდესი ნიჭით, სასწაულებრივი ტექნიკა, ყოველ მოძრობა მისი ასეთი დიდებული ხმის ყველა ნიანსი უდიდეს სიზუსტით აქვს დამუშავებული. მაგრამ ნაიც აი მიუხედავად ამისა განცდის გარეშე რეპეტიციის გავლა არ შეუძლია.
ამის გამო ის რეპეტიციაზე ძალიან იხარჯება. იწვის პირდაპირ. ძალიან მომთხოვნელია თავისთავის მიმართ. თუ რამე სცენა სრულყოფილად არ გამოვიდა, მაშინაც ვთქვობს, თქვავს რომ გაიმეოროს და ასოსაც არ მოსწონს რა წარმოეძებნა. ამაზე და მე თავდაბალია. ძალიან თავაზიანი და გულისხმიერი ქალია. მიუხედავად იმისა, რომ ისი ნიჯის სპინვალება ასეთი დიდია, ოყოჩების ნადამალი არ გააჩნია. მაგრამ ეს ხომ ნამდვილი დიდი არტისტის თვისებაა, ასე რომ ასევით ორგანიული არტისტის ეს ასეთი თავდაბლობა. მე ვირად მაყოფილი ვარ მართალი რა მასთან მუშაობ. ძალიან. და მათი ერთობლივი ნამუშევრით საბოლოო ჯამში მაყურებელი იყო კმაყოფილი თამარ. ეს დაიდგა ეს სპექტაკლი მარჯანიშვილის თეატრში, სადაც მედეას როლს თამაშობდა ძალიან ცნობილი ბერძენი მსახიობი ასპასია პაპატანი, პაპატა ნასიუსი. და ჩვენ ახლა ვესაუბრებით. ჩვენ დაგჭირდა სურათები. იმასთან თამარ კიდევ ერთის თამარი უნდა წარვადგინოთ. სოსო ლაღიძე გვეხმიანება სატელეფონო ჩართვით. მოგესალმებით ბატონო სოსო. დიდი მადლობა დარეკვისათვის. მე ნაციონალური ვარ, ჯერ გადაცემით. მე მინდა მოგესალმოთ სტუდიას, მოგესალმოთ სვენებს. იმიტომ რომ ეს ისეთი პიროვნება იყო, არჩილ ჩხარტიშვილი, ბატონი არჩილი. საოცარი, ყოველმხრივ შემკული ადამიანი. მე შექსპირის სიტყვებს მოიშველიე, როდესაც ჰამლეტის მამაზე ამბობენ, ის კაცი იყო, ვით შექსპირის კაცსა კაცობა. აი ბატონი არჩილი ასეთი იყო. მე ძალიან დიდი ნაცნობობა მქონდა ბატონ არჩილთან სოდაშორის. აქ სტუდიაში ილაპარაკეს ეხლა ქუთაისთან დაკავშირებით, ბათუმთან დაკავშირებით, თბილისთან, მარჯანიშვილის თეატრთან, რუსთაველის თეატრთან, ოპერის თეატრთან, მაგრამ მისი პირველი ნამუშევარი ჩემთვის, აი ჩვენ მეკუთვნეს თამაშობით მე და რეზო ჩხაიძე, იყო ერთხელ დახოცილები. სადაც რეზო ლაღიძის მუსიკა იყო, იმიტომ რომ როგორც აღნიშნა ქალბატონმა ირინამ, ნადირობა ძალიან უყვარდა ბატონ არჩილს და მასთან სანადიროდ ბევრჯერ ყოფილვარ და ის ხალხი როგორიც იყო, მაგალითად არჩილ კერესელიძე, ბიჟნა კვერნაძე, არჩილ ჩიმაკაძე, ისინი ყოველთვის მეგობრობდნენ ერთად. ეს სახეები მახსოვს და ყოველთვის მიმახსოვრება რა თქმა უნდა. მერეცეთი მე ერთი რაღაცა მაინტერესებს, რომ არავინ არ აღნიშნა ბატონი არჩილის მოკვეთილი მარჯანიშვილის თეატრში. ეს იყო საოცარი სპექტაკლი. იმ მხრივ, რომ ჯერეთი თქვენ წარმოვიდგინეთ, გადასარე იყო ბახაში იაშა ტრიპოვსკი, ჩანთაში ოთარ მეღვინთუხუცესი, გულწინდა იყო მედეა ჯაფარიძე და მუსა იყო თენგიზ არჩვაძე. ეს ბატონი არჩილის დამსახურება. ჩვენ გავიზარდეთ საერთო სტანისავსკის სისტემით, მაგრამ ბატონი არჩილი სხვა სისტემის კაცი იყო. ეს იყო სიმართლისა და ლოგიკის სისტემა ჰქონდა ბატონ არჩილს. ის დამსახურებოდა აი ესეთ სიმართლეს, რომელიც არსებობდა ცხოვრებაში. მე არასოდეს არ დამავიწყდება. მე სხვადასხვის მასთან ერთად მივლია სანადიროდ, ნებისმიერ გასტროლების დროს ერთად ყოფილვარ, კეიფშიც ყოფილვარ ერთად. მით უმეტეს რეზო ლაღიძე ჩემი ბიძა იყო და გარკვეული წლები სკოლისა მე რეზო ლაღიძესთან ვიზრდებოდი. არჩილი ძალიან კარგი მოკეიფე იყო, ძალიან კარგი მუსიკოსი იყო, სმენა ქონდა წყინვალე და რაც მთავარია, როდესაც მოკეიფე კაც შეშვენის კეიფი და თან დროსტარება, აი ესე დალევდა ციხას, დაამთავრებდა სასმის სამრევლოს მიერ და გააგორებდა მაგიდაზე და იპოდა პაკბიუტ კრუზინი. დენაცვალი მე იმის სახეს, მე არასოდეს არ დამავიწყდება ბატონი არჩილის სახე, იმიტომ რომ ის იყო ძალიან დიდი პიროვნება. და მე მინდა ბატონ არჩილთან ერთად თამაზი მოიხსენიო, მისი ვაჟიშვილი, რომელსაც მე ძალიან კარგად ვიცნობდი. აი ეს მინდა მე ბატონ არჩილზე თქვა. რა თქმა უნდა, ძალიან ბევრი თქმა შეიძლება, მაგრამ მე არ მინდა რომ წავიღო ის წუთები, რომელიც
ბატონო, თქვენ მადლობა და თქვენ გულისწყვეტით ბრძანეთ, რომ არავის უხსენებიაო არჩილ ჩხარტიშვილის მოკვეთილი, არა მხოლოდ მოკვეთილი. ჩვენ იმდენი რამე არ გვეხსენებია ვერ სამწუხაროდ ერთი გადაცემის ფორმატი მხოლოდ ამისთვის არ კმა რამდენად. იმის გათვალისწინებით, რომ წელს საიუბილეო წელია, მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენ კიდევ გვექნება საშუალება ვისაუბროთ. კი, რა თქმა უნდა, როგორც შემოქმედი. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ სამჯერ დადგა ბატონ მარჩილმა ეს სპექტაკლი ბოლოს რუსთაველის თეატრში, მე რამდენადაც მაქვს ინფორმაცია. დიდი მადლობა. ქალბატონო ირინა, გარდა მარჯანიშვილისა რუსთაველისა ჩეჩნეთში თეატრში მოღვაწეობისა, ნუ ყველა მრავალპლანიანი პიროვნება იყო და ყველგან წარმატებას აღწევდა. და მე ვიცი, რომ ის ფილარმონიის სცენაზეც წარმატებით მოღვაწეობდა და ასევე მისი მეთაურობით მინიატურების თეატრი მოვდივართ მოგვიხარიაში შეიქმნა, შემდეგ მეგობრობის თეატრი. მართალია? კი, რა თქმა უნდა. საერთოდ ძალიან მრავალწახნაგოვანი, ხელოვანი იყო. მაგრამ აი ახლა მე როგორც ადამიანს, როგორც პიროვნებას, ახლა სამწუხაროდ მე ვნახე მხოლოდ ბებერი მეზურნეები სცენაზე და ვნახე კიდევ ლევან გოთუას ერეკლე მეორე, ეს დადგა და თენგიზ არჩვანძე თამაშობდა მაშინ მაგ სპექტაკლში და მე არ მინახია სცენაზე აი მისი დიდი სპექტაკლები, როგორიც იყო ვთქვათ იგივე მოკვეთილი ან ბებერი მეზურნეები და ბევრი სპექტაკლები, თუნდაც მარინე, რომლის მიხედვით მედეა ჯაფარიძე თამაშობდა, ანუ რომლის მიხედვით მე ჭრიჭინა გადაიღეს, ხო? აი ბევრი სპექტაკლები და ბევრი მსახიობი აღმოაჩინა. აი ახლა ბატონმა სოსომ ბძანა აი მის შესახებ, რომ აი თენგიზ არჩვაძე თვლის და ოთარ მეღვინე თუხუცესი თვლის, რომ თვლიდა, რომ არჩილი იყო მათი მამა, იმიტომ რომ მან შემოიყვანა ესენი. აი რა იცით, დიდუბის პანთეონში, სადაც არჩილი არის დაკრძალული, ერთხელ დირექტორმა მითხრა, რომ ისო, რა ქვია, ძალიან ხშირად მოდისო ოთარ მეღვინე თუხუცესის საფლავზე. თქვენზე ხშირად მოდისო, აი ესე თქვა. მოვა დადგებაო და ისეთი აი დამწუხრებული სახე აქვს და ეგო თქვენი ნათესავიც იყო და მე ვთქარი არა. იმდა როდესაც არჩილის დაკრძალვა იყო, მე არ დამავიწყდება. უკვე როდესაც უშვებდნენ იმას, რა ქვია, იმას სასახლეს, ხო, შიგნით მიწაში, ოთარი მოვიდა, ნასვამი იყო ოთარ მეღვინე თუხუცესი და ესე დადგა, გაშალა ხელები და ეს მისი სიტყვები, ხალხნო, ეს კაცი მეც იმსახურებს, ვიდრე ახლა ჩვენ როგორ ვაცილებ თქვენ, რაღაც ახლა მე მეტირება, იმიტომ რომ ისეთი ამაღელვებელი იყო და ისეთი ნამდვილი დარდი იყო მის მთელ არსებაში ოთარ მეღვინე თუხუცესი. აი მის სულს მადლობა სულთი. კი ბატონო, ქალბატონო ირინა, ეს კაცი ნამდვილად მეც იმსახურებს, ვიდრე ეს ერთი გადაცემა, რაც ჩვენ ახლა მოვახერხეთ. მე ახლა ხელთ მაქვს 1971 წელს გამოცემული სერიიდან თეატრის ბიბლიოთეკა ბროშურა არჩილ ჩხარტიშვილზე, რომლის ავტორიც გახლავთ ქალბატონი ნათელა ურუშაძე და ასე იწყებს: საქართველოს სათეატრო მუზეუმი, ფონდი პირველი, ცისფერი კაბრა, ნომერი 109. ამ კაბრაში ყველა სახის მასალა, რეჟისორ არჩილ ჩხარტიშვილზე. და მე შევეცდები ჩვენს კოლეგებთან ერთად, რომ ამ წლის მანძილზე ამ კაბრიდან ბევრი საინტერესო ამბავი ამოვიღოთ და შევთავაზოთ ჩვენს მსმენელს. ყურადღებისათვის მადლობა ვუთხრათ მსმენელებს, სტუმრებს განსაკუთრებული მადლობა, ქალბატონი ირინა ჩხარტიშვილი, ქალბატონი ზანდა იოსელიანი. მობრძანებისთვის მინდა ზანდა იოსელიანს ვუთხრა, იმიტომ რომ მე მგონი მიმარტო მობრძანდი ახლა გადაცემაში. დიდი მადლობა. მსმენელს ვუთხრათ, რომ გადაცემის ჩანაწერის მოსმენა უკვე ღამით 23 საათსა და 10 წუთია შესაძლებელი დროებით. ხაზის რადიო.